ახალი თაობა მოდის. ჩვენ მხატვრები ვართ 21 საუკუნის 40-იანი, 60-იანი, 70, საერთოდ ამ საუკუნისა. და ჩვენი შედევრები აი გამოიფინება. თუ კი შედევრებს ვქმნით. ხო? მაგრამ შედევრებს შევქმნა, მე თვითონაც ხომ უნდა ვიყო რაღაცნაირი შედევრი. მაგრამ ვიღამ დაამთავრო შემში ეს შედევრული დონე. ვიღამ დედა უკვე ამას ვეღარ გამიკეთებს, ვეღარც მამა მე უკვე გავიზარდე, მაშინ რჩება ერთი. იმათ რაც შეეძოთ ის მომცეს და მარგუნეს, ეხლა მე ვიწყებ ჩემი საკუთარი თავის, აი ასე მუჭაში ჩასმას და ვეტყვი შალო ანუ შვილო. გინდა თუ არ გინდა მე გაქხდი ამისთან ადამიანს, იმიტომ რომ ხალხი ასეც ელის და გაქხდი შენ ასეც. აი თვითონაც და მუქარითაც კი უთხრა საკუთარ დროს, მე შენ გამოგაწრთო. შენ ჭკვაზე არ გატარებ. არა. მით უმეტეს ბავშვი მივიდა წინ და მისი აღზრდა მინდა. აი ამიტომ გჭირდებათ ეს ჩამოწერეთ ეს. კარგით? და სარკისავი დაინახავთ, სად არის თქვენი სუსტი მხარეები და სად არის ძლიერი. სადაც სუსტი გაქვთ, გაიძლიერებთ. სადაც ცუდი ჩოა გაქვთ, მოიცილეთ და სადაც ძლიერი გაქვთ, კიდევ უფრო გააძლიერეთ ის. და ბავშვი მიიღებს იმ დედას და იმ მამას, რომელიც სჭირდება.